მოგესალმებით მეგობრებო, არხზე ბევრმა თქვენგანმა მოითხოვა მიუხედავად იმისა, რომ შავი ადამი ჯერ კიდევ ახალი გამოსულია და ალბათ უმეტესობას ნანახი არ გაქვთ, მაინც მოითხოვოთ, რომ გამეკეთებინა ამ ფილმის განხილვა და ტრადიციულად გაგვეზიარებინა დისის ახალ პროექტზე აზრები. მეც ვნახე ეს ფილმი და რატომაც არა, მე ვფიქრობ, სწორედ დროულად გავაკეთებთ ახლა ჩვენებურ კომენტარს დისის კინოსამყაროს ახალ ადგმირზე შავ ადამზე. ასე რომ ვიდეოში ალბათ იქნება შერეული სპოილერებიც, ამიტომ რეკომენდებულია ჯერ ფილმი ნახოთ და შემდეგ მომისმინოთ მე. მაშასე, ჩვენ ვიწყებთ. შავი ადამი, დისის ფილმების კურსის ცვლილება. მოკლედ, თავდაპირველად გეტყვით, რომ ამ ფილმის გამოსვლასთან დაკავშირებით თავიდანვე არ მქონდა დიდი მოლოდინები ორი მიზეზის გამო. პირველი ეს იყო ბოლო წლებში DC-ის ფილმების ჩავარდნების კოლოსალურად დიდი მაჩვენებელი და მეორე, დუეინ ჯონსონი როგორც შავი ადამი. ეს ორი პრობლემა იყო ძირითადად, რომლის გამოც სკეპტიკურად განმეწყი ამ პროექტის მიმართ, მაგრამ ჰოი საოცრება, ჩავრთე ფილმი და დასასრულამდე ვერ ვიჯერებდი, რომ მე მსიამოვნებდა სუპერგმირული ფილმის ყურება, რაც უკვე ვფიქრობ იშვიათი მოვლენაა. რადგან დუეინ ჯონსონი მახსენეთ, მისი დავიწყოთ შესავალი და გადავიდეთ შემდეგ ფილმის ცალკეულ დეტალებზე. ვისაც როკის ფილმები ასე თუ ისე ნახი გაქვთ, არ შემიკამათებით, რომ იგი არ გამოირჩევა განსაკუთრებული სამსახიობო შესაძლებლობებით და ძირითადად მისი გამოჩენისას ეკრანზე მაყურებლის ყურადღება გამახვილებულია მსახიობის ფიზიკურ მონაცემებზე და არა თავად შესრულებაზე. ფიქრობ, შავი ადამის ფილმმა ეს სტერეოტიპი თავის მხრივ შეძლებისდაგვარად დაარღვია და ფილმის დასრულების შემდეგ ფიქრობდი, ნუ თუ მართლა როკი კარგი არჩევანი იყო ამ პერსონაჟის შესასრულებლად. მართალია, შავი ადამი არ არის განსაკუთრებულად ემოციური პერსონაჟი და არ სჭირდება ყოველ ორ წამში ემოციების ცვლა, თუმცა დუეინ ჯონსონი საკმაოდ კარგად მოერგო ამ როლს, როგორც ფიზიკურად, ასევე ხასიათით და მიმიკებით. იმდენად, რომ ფილმში ძალიან ბევრი მართლა ბედესი და დასამახსოვრებელი მომენტია შექმნილი. ამიტომ ის ფაქტი, რომ ამ ორი მიზეზიდან, რის გამოც ფილმის წარმატების არ მჯეროდა, ერთი მალევე ჩაიხსნა, ძალიან ბედნიერი ვიყავი. ახლა ველოდებოდი, როდის იჩენდა თავს მეორე მიზეზი, ანუ დისის როდის ჩაუვარდებოდა ფილმი ცუდი სცენარის, ცუდად დაწერილი პერსონაჟების ან სიუჟეტის გამო. პირდაპირ მნიშვნელობით ველოდი ამ მომენტის ადგომას და უცებ რა ხდება. ფილმი რჩება და მე შინაგანად კმაყოფილი ბედნიერის სახით შორდები ეკრანს. თავიდან გამიკვირდა და თავიდანვე დავიწყე მინუსების ზემნა, მაგრამ ჩემნა გასაკვირად რამდენიმე მინუსის გარდა ვერაფერი ვიპოვე. ფილმის სიუჟეტი ქრისტეს შობის პერიოდამდე იწყება, ჩვენ ამის მაგალითები კომიქს სამყაროში მრავლად გვაქვს, იგივე მარველის მარატიულების ქრონოლოგია, შავი პანტერას და ვაკანდას წარმოშობის ისტორია, თუნდაც გალაქტიკის მცველებში ეგოს პერსონაჟის წარსული და ასე შემდეგ. ამიტომ ლამის პრეისტორიული ეპოქიდან სიუჟეტის დაწყება ჩვენთვის დიდ აღმოჩენას აღარ წარმოადგენს. ჩვენ მეცნობით უძველეს ქალაქ კანდაკს, რომლის სათავეშიც ექცევა ტირანი მმართველი. იმონებს მოსახლეობას და აიძულებს მათ იპოვონ უიშვიათესი მეტალი დედამიწაზე, რომელსაც ეთერნიუმი ეწოდება. ტირანს სახელად აკტონს ჰქონდა ბნელი გეგმები, რომლის მიხედვითაც სურდა გამოეჭედა ქვესკნელის დემონების მიერ დაწყევლილი გვირგვინი, რომელსაც საბაკის გვირგვინი ეწოდება. მას შემდეგ, რაც ერთ-ერთი მონა ეთერნიუმს იპოვის, ქალაქში ამბოხი იწყება, რომელსაც პატარა ბიჭი უდგება სათავეში. თუ ვინ არის ეს პატარა ბიჭი, ამას თქვენ თვითონ ნახვის შემდეგ უკეთ მიხვდებით. დამონებული ქალაქის გათავისუფლების იმედით შვიდი ღმერთი, რომელსაც ჩაზამის ფილმში ხვდებით, ბიჭს თავის ძალებს უწილადებს და აძლევს უნარს, ფლობდეს ღმერთის უნარებს. აქედან იწყება ფილმის სიუჟეტი, რომელიც მრავალი მოულოდნელობითაა გაჯერებული, რასაც არ მინდა შეგნებულად დეტალურად საუბარი, რადგან შობს ეს მოლოდინები თავადვე გამოცადოთ. შავი ადამი საუკუნეების შემდეგ ბრუნდება ქალაქში და მიუხედავად იმისა, რომ მას კანდაკის მოსახლეობა როგორც ჩემპიონს ისე უყურებს, მის წინააღმდეგ ილაშქრებს აგრეთვე ამ ქალაქის მცველი საზოგადოება, რომელიც თავს სამართლიანობის საზოგადოებას უწოდებს. მოკლედ რომ ვთქვა, ისინი ცდილობენ 5000 წლიანი ტყვეობის შემდეგ გამოღვიძებული შავი ადამის განეიტრალებას. პარალელურად იცავენ ასევე 5000 წლის წინ გამოჭედილ საბაკის გვირგვინს, რომელიც შეიძლება ქალაქის ბანდიტების ხელში ჩავარდეს. ამ ქალაქის ბანდიტების ლიდერი კი გაცილებით სახიფათო ადამიანი აღმოჩნდება, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. მოკლედ, რა შეგვიძლია ვთქვათ სამართლიანობის საზოგადოებაზე? პირდაპირ და დაუფარავად რომ ვკითხრათ, ეს გუნდი იმაზე ბევრად კარგია, ვიდრე დღევანდელი სუპერგმირული ფილმების გაერთიანებების 80%. მეორე ხარისხოვან პერსონაჟთან აკრებმა იმაზე ბევრად მაღალი დონის სანახაობა შემოთავაზა, ვიდრე თვითმყოფელთა რაზმის გუნდმა,
ორივე ფილმში, სადაც თითქოს ცდილობდნენ, რომ ორიგინალური სახით წარადგინათ თითოეული პერსონაჟის ბექსტორი, რაღაც პატარა ფლეშბექებიც გვაჩვენეს, მაგრამ საბოლოო ჯამში ამას სიუჟეტზე დადებითი გავლენა არ მოუტანია და არც პერსონაჟების განვითარების თუ უკეთ წარმოჩენის შესაძლებლობა მოუცია. თუნდაც სამართლიანობის ლიგის პირველმა ფილმმა, რომელზეც ეხლა ვფიქრობ ზედმეტი საუბარი უკვე აღარ არის საჭირო, რადგან შეცდომა გამოსწორებულია ზაკ სნაიდერის მიერ. მიუხედავად იმისა, რომ სამართლიანობის საზოგადოება სულ 4 წევრისგან შედგება და ესენი არიან დოქტორი ფეითი, ჰავკმენი, მაქსიმ ჰავკელი, იგივე საიკლონი და სმეშერი, რომელთაც ბიჭისგან მემკვიდრეობით მიღებული აქვს ძალები და შეუძლია ზომაში ზრდა და დაპატარავება, ანუ მარველის ენთმენია უხეშად რომ ვთქვათ. ამის მიუხედავად მთელი ფილმის განმავლობაში ერთი მომენტიც კი არ მახსენდება, როდესაც ამ გუნდმა თავი მომაბეზრა, ან რომელიმე წევრი ზედმეტად მომეჩვენა. ამ მცირე დროში იმდენად კარგად შეძლო ამ ოთხმა პერსონაჟმა საკუთარი იდენტობის და ხასიათის წარმოჩენა, რომ ძალიან დიდი სურვილი დამრჩა კიდევ უფრო მეტ და მეტ პროექტში ვიხილო ისინი ერთად. დოქტორი ფეიტი გუნდის ერთგვარი თავია, ცივ გონებაზე იღებს გადაწყვეტილებებს და რაც მთავარია, მომავლის ხედვის უნარი აქვს, რასაც სამართლიანობის საზოგადოება მუდმივად იყენებს. ამ პერსონაჟს ევალება გუნდში აკონტროლოს წევრების მოქმედებები. ჰავკმენი ეგრეთ წოდებული ხელით მებრძოლი ტიპია, რომელიც გამოირჩევა უტეხი ბუნებით, ისე რომ არასდროს არ ნებდება და არც თავის გაწირვაზე იხებს უკან. რაც შეეხება საიკლონს და სმეშერს, ისინი გუნდის დამხმარე კომპონენტებს წარმოადგენენ და მხოლოდ დანიშნულებისამებრ ერთვებიან ბრძოლაში. ასე რომ ამ პატარა და მართლა დახვეწილ გუნდში არც იუმორი იყო ზედმეტი და არც პერსონაჟები გაგვაცნეს ზერელით. სამართლიანობის საზოგადოება მართლა მაგალითია იმისა, თუ როგორ შეუძლია სწორად დაწერილ სცენარს და პერსონაჟებს ამ მცირე დროშიც კარგი სანახაობა მისცეს მაყურებელს. შავი ადამის და სამართლიანობის საზოგადოების ურთიერთობაც ფილმში ძალიან დიდი და დადებითი ნაწილია. ამ პერსონაჟების ურთიერთქიმია ბევრი რამ მოგცა ფილმში. თავდაპირველად მოგცა მართლა დახვეწილი და ეპიკური საბრძოლო სცენები, რაც დღევანდელ კომიქს ფილმებში უკვე დეფიციტია. შესანიშნავი მუსიკით და კადრებით გაჯერებული სცენები, რომლებიც მაქსიმალურად იყო მიახლოებული პერსონაჟების კომიქსისებურ ვერსიასთან. დარწმუნებული ვარ, ვინც ფილმი ნახეთ, თან დიდ ეკრანზე მართლა დიდი სიამოვნება მიიღეთ, რადგან დოქტორი კენტის და ჰავკმენის პირველი დაპირისპირება ადამიანთან ნამდვილად კარგად დამუშავებული და აწყობილი სცენაა, რომელსაც ფილმის ერთხელ ყურების შემდეგ კიდევ მივუბრუნდი და კიდევ ბევრჯერ მივუბრუნდები. სამწუხაროდ, ყველა ფილმი დღეს ვერ გვაძლევს მსგავს დასამახსოვრებელ და ეპიკურ დაპირისპირებებს. გარდა ბრძოლისა, ადამიანისა და გუნდის წევრების საერთო საეკრანო დრომ გვაჩვენა კარგი პარტნიორობა და გუნდურობა. ფილმის დასასრულისკენ განსაკუთრებით, სადაც კიდევ უფრო მეტი ეპიკური კადრია, შავი ადამიანიც ფაქტობრივად სამართლიანობის საზოგადოების წევრი ხდება. ასე რომ, საპეტნიეროდ აბსოლუტურად საპირისპირო მოხდა ამ ორ მხარეს შორის ფილმში და არა ის, რა მოლოდინებით მე მქონდა. რაც შეეხება ფილმის მინუსებს, მიუხედავად იმისა, რომ არის ფილმში ოდნავ ლოგიკას მოკლებული სცენები, მაგალითად გაწალილად მომეჩვენა შავი ადამიანის დევნა ბანდიტების ერთ-ერთი გუნდის წევრთან, რეალურად ტიპს ღმერთის ძალები აქვს და ერთი საათი დასდევს, რომ ბავშვი გამონიხსნას ტყვეობიდან, როცა ერთ წამში შეუძლია ხერხემალი და ფეხები განუცალკეოს ერთმანეთისგან. მაგრამ ყველაზე დიდი მინუსი ალბათ მაინც ბოროტმოქმედია, რომელიც ფილმის ბოლოს თითქოს ყოველ შემთხვევაში მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა, რომ უცებ არ საიდან მოდის და ბოლოს მიდის. ამ მომენტში იგრძნობოდა, რომ ბოროტმოქმედს დააკლდა ის შემამსადებელი პერიოდი, როცა ჩვენ უფრო ახლოს ვნახავდით მას. საბოლოოდ კი ისე გამოვიდა, რომ ჩვენ ამ ბოროტმოქმედის ქმედებებს თურმე მთელი ფილმის განმავლობაში ვუყურებდით, მაგრამ ბოლოს რა სახეს მიიღო მოულოდნელი და ცოტა დაჩქარებული იყო ჩემთვის. თუმცა დასასრულის ბრძოლა მოახერხა და გადაფარა ეს მინუსი, იმდენად მონდომებით იყო ფილმის მეორე ნახევარი გაკეთებული. აშკარად დაეთხო სტუდიას, რომ მეტი იმუშავეს და ზერელად არ დაუწერიათ არც სცენარი, არც ვიზუალური ეფექტები აუწყეთ სწრაფად და არც პერსონაჟების განვითარება გადაუწყვეტიათ ალოგიკურად. ფილმის უდაო პლუსია მუსიკალური გაფორმებაც. შავადამში საკმაოდ მრავალფეროვანი მუსიკებია გამოყენებული, რაც მომენტებში მოდუნების და გართობის, მომენტებში კი სევდიანი და დახვეწილი სცენების ყურების შესაძლებლობას მაძლევდა. მე ვფიქრობ, რომ ამ ფილმში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა პერსონაჟი მორგებულია ზუსტად კომიქსების იმ ვერსიას, რომელ ამპლუაშიც უნდა გვენახა ისინი. ჩემს ვიდეოებს თუ ადევნებ თვალს, ალბათ გეცოდინება, თუ რამდენად უკმაყოფილო ვარ იმით, თუ როგორ ექცევა დღეს მარველის სტუდია საკუთარ პერსონაჟებს. რამდენ პროექტში და რამდენ პერსონაჟში ჩანს უკვე ის ძალდატანებული იუმორის გრძნობა, რომელიც რეალურად არაფერ კავშირში არ არის სიუჟეტთან და უბრალოდ უნდა იყოს, რათა სცენა სასაცილო გამოვიდეს. ასეთი სცენების ნახვა რავლად შეგიძლიათ თორის მეოთხე ნაწილში, თუ გაინტერესებთ.
და ასევე ქალი ჰალკის სერიალში, სადაც პერსონაჟები ხუმრობენ არა იმიტომ, რომ ეს მათი ხასიათის ნაწილია, არამედ იმიტომ, რომ სცენარმა მოითხოვა ასე და რა ვქნათ, იზოლებულები ვართ, გავაცინოთ ხალხი. ასეთი მიდგომა საბოლოო ჯამში აუფასურებს იმ მართლაღირებულ სცენებს, რომლებსაც სიუჟეტზე დიდი გავლენა შეიძლება ჰქონდეს. დისის შავადამში კი პერსონაჟები ხუმრობენ იქ, სადაც უნდა იხუმრონ და იმ დოზით, რა დოზითაც ეს გმირის ხასიათში ზის. ამიტომ მაყურებელი და პირადად ჩემ თავზე ვიტყვი, არ გრძნობ დისკომფორტს ყოველწუთ ჩატენილ ხუმრობაზე. კრედიტ სცენასაც რომ შევეხოთ, ჩავია და ამის კრედიტ სცენა ძალიან კარგი იყო. ჩვენ მიხილეთ სუპერმენის დაბრუნება, რაც იმას ნიშნავს, რომ ჰენრი კევილი კლაპ დისი სუპერმენია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და სასიხარულო სიახლეა ფანებისთვის, ამიტომ ამ პატარა ორ წუთიანმა მონაკვეთმა ასეთი კარგი ნიუსი მოგვიტანა, რაც დარწმუნებული ვარ, დისის მომდევნო პროექტებში კვლავ გაგრძელებას მოითხოვს და გაგრძელდება კიდეც, და ეს არ იქნება სუპერმენის უკანასკნელი გამოჩენა დიდ ეკრანზე. რადგან ამ პერსონაჟს კიდევ უფრო მეტი და დიდი პოტენციალი აქვს, ვიდრე აქამდე ნანახი გვაქვს სხვა პროექტებში, გულისხმობ DC-ს წინა წლებში გამოშვებულ პროექტებს. მოკლედ, ვფიქრობ, რომ დღეისათვის ამის თქმა მინდოდა სულ. აუცილებლად გამიზიარეთ თქვენი მოსაზრებები ამ ფილმზე კომენტარებში. უკვე იცით, რომ ყველა კომენტარს ვკითხულობ და ვპასუხობ კიდეც. თან ზუსტად ვიცი, რომ ნამდვილად ბევრს გინდოდათ ამ ვიდეოს გაკეთება. ასე რომ მე დღეს ამით დაგემშვიდობებით. ჩვენ შევხვდებით მომდენო ვიდეოში, სულ მალე, ახალი თემებით და იდეებით, დროებით.